საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, დიახ, საღამო თუნც ცივი, რას იზამთ მარტი, გიჟი მარტიაო ამბობენ, ყველა კი არ დაურქმევიათ ასე და აი ასეთი ცვლილება, ამინდის ცვალებადობა გვაქვს, მაგრამ ჩვენთან იცით რომ სტუდიაში ყოველთვის მოგების დროა და საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმა ზუსტად ჩვენ გვეთმობა, სანამ დავიწყებთ გათამაშებას, რაღა თქმა უნდა ამბავი უნდა მოგიყვეთ. დღეს ძალიან საინტერესო დღე არის. დღევანდელ დღეს ორი გამოჩენილი ქართველი კინორეჟისორი დაიბადა 1901 წელს შოთა მანაგაძე, ხოლო 1953 წელს ნოდარ მანაგაძე. მინდა გითხრათ, რომ მათ ერთობლივი ფილმებიც აქვთ გადაღებული, ძალიან მაგარი ფილმები აქვთ ორივეს გადაღებული. ჭირვეული მეზობლები, სააბუდარელი ჭაბუკი, ყვავილი თოვლზე, კეთილი ადამიანები, ხევსურული ბალადა, რაჭა ჩემი სიყვარული, ჯვარცმული კუნძული, ივანე კოტორაშვილის ამბავიც და სხვათა შორის უნდა აღინიშნოს, რომ ორივე მათგანის ფილმები თავის დროზე ვენეციის და კანის ფესტივალებზე იყვნენ წარდგენილნი. აი, შოთა მანაგაძის და ნოდარ მანაგაძის დაბადების დღე არის დღეს და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით, ოპა, დავიწყეთ. ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2351 ტირაჟი, 111 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 48 000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. აბა, ყოველგვარი ზედმეტი ამბების გარეშე 3 2 1 დავიწყეთ. ვნახოთ აბა რა მოხდება დღეს. საინტერესოა ამ ცუდ ამინდში იქნებ გაგვახაროს ლოტოტრონმა და დარწმუნებულია რომ ბევრ თქვენთაგანს გაახარებს. 111 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გვაქვს და ოქროს ბურთი გვინდა დღეს, რა თქმა უნდა, ისევე როგორც ყოველ გათამაშებაში. ვნახოთ აბა ხუთი აუცილებელი ბურთი და შუალედში ოქროს ბურთიც გვინდა. და პირველი ბურთისთვის მიდის ბრძოლა. მოიგო 24-მა. 24-მა მოიგო და პირველი ბურთი ჩამოგორდა 2351 ტირაჟში. მეორე ბურთი, რა თქმა უნდა, პირველს მოსდევს. ვნახოთ აბა მეორეზე რომელი ბურთი გაიმარჯვებს. აჰა, იქვე გვერდით მეზობლად და ჩამოგორდა კიდევაც მეზობელი კარისა. 25, 24 და 25 არის, დიახ, მესამე ბურთის მოლოდინი გვაქვს და ველოდებით რა არის მესამე ბურთი. იმედია რომ 24 და 25 ბევრი თქვენთაგანის ბილეთშია და უი რა საინტერესო ამბავია, კიდევ ერთი მეზობელი 24-ის ჩამოგორდა და 23 არის. რა საინტერესოა, 23, 24, 25, სამი ბურთი ასე ნიყოლებით ამბავში გვაქვს. ვნახოთ მეოთხე რა იქნება, აუ მეთქი 21 მოგორავს და არა, 12 არის მეოთხე ბურთი და 12-ც დღევანდელ გათამაშებაში გვაქვს. და რა დაასრულებს ოქროს ბურთი არ არის და დაასრულა 81 არ იქნება ეს და შორიდან, დიახ, 18. 18-მა დაასრულა 2351 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და უნდა გადავიმეოროთ. წავიდა 24, 25, 23, 12 და 18. 24, 25, 23, 12 და 18 შედეგებს ველოდებით რაღა თქმა უნდა. აბა იქნებ მეორე კატეგორიას გამოვკრათ ხელი, მანამდე კი აუცილებლად უნდა წაგიცდეთ ხელი და გამოიწეროთ საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხი და ლოტო.g, მეგობრებო, ლოტო.g, რომელიც მოგიწოდებთ რომ მოდით ჩემთან იმეგობრეთ, უამრავი გართობა, რა თქმა უნდა გართობა მომგებიანი და ლოტო 5.35 და 6.42-ის ონლაინ ბილეთებიც შეგიძლიათ შეიძინოთ, სხვათა შორის ხვალ არა, ზეგ 6.42-ის მორიგი ტირაჟი გელოდებათ 1,900,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით. ჩვენთან რა ხდება? 784 გამარჯვებული, მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ოთხმა თქვენთაგანმა იმარჯვა და გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი ოთხ ნაწილად. ასე დავასრულებთ დღევანდელი საღამო. ვნახოთ აბა ხვალ რა მოხდება, ერთი ლარი და 111 000 ლარზე მეტი გელოდებათ. ყველას მოგება.